ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფას რადიო მსმენელებო. თქვენ მსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთალღაზე FM 102.4, 240 91 92 240 92 92. ამ ტელეფონის ნომრებით შეგიძლიათ ისარგებლოთ ძვირფას რადიო მსმენელებო და გვეკავშირდეთ თქვენთვის საინტერესო კითხვებით, რა თქმა უნდა. ეს კი გახლავთ გადაცემა ოჯახის ექიმი. დღეს ჩვენ საუბრობთ ონკოგინეკოლოგიურ დაავადებებზე, სხვადასხვა მიმართულებებზე, ვისაუბრეთ სიახლეებზე, პირველ ნიშნებზე ამ დაავადებებისა, რაზე უნდა გამახვილდეს ყოველდღიურად. მოკლედ შევეცდებით მაქსიმალურად მოგაწოდოთ თანამედროვე ინფორმაცია, რაც არის ძველიც, რა თქმა უნდა, გავიხსენოთ თანამედროვე და მომავლის პერსპექტივებზე ვისაუბროთ. მე ვფიქრობ, რომ თემა თქვენ დაგაინტერესებთ. მე წარგიდგენთ დღევანდელი გადაცემის სტუმარს, გახლავთ მრავალ პროფილური კლინიკის ინოვას ქირურგი, ონკოგინეკოლოგი ბატონ ირაკლი თოდუა და მოგესალმებით ბატონ ირაკლი. დიდი მადლობა, რომ მოგდანით. თქვენ მადლობა და პატეჟებითვის. ვიდრე ძვირფას რადიო მსმენელებო, მე ვისაუბრებ, ჩვენ ვისაუბრებდეთ ონკოგინეკოლოგიაზე, მინდა ერთი განცხადება გაგაცნოთ. 2016 წლის 20 დეკემბერს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის ინიციატივით და ისეთი ორგანიზაციების ხარდაჭერით, როგორებიცაა საქართველოს ყრუთა კავშირი, საქართველოს უსინათლოთა კავშირი, ასოციაცია ანიკა და ორგანიზაცია ბავშვი ოჯახი, საზოგადოება ჩატარდება ინკლუზიური შემოქმედებითი საღამო ერთმანეთისთვის. კიდევ ერთხელ უინტერესი ადამიანების მონაწილეობით ყველა ერთად დავამტკიცებთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებენ ჯგუფი რონდო, მარიკო ლეშავა, მარიკო ებრალიძე, ჩვენებურები ლევან კველაშვილი, რომარ ცხელაძე, შვიდკაცა გიოხუციშვილი, ირაკლი ხმალაძე, ლიზა ჩიჩუა და სხვა ესტრადის ვარსკვლავები. ისე რომ ძვირფას რადიო მსმენელებო, მიიღეთ მონაწილეობა ამ შესანიშნავ ღონისძიებაში, რომელსაც ჰქვია ერთმანეთისთვის. ძვირფას რადიო მსმენელებო, ახლა კი გადავიდეთ დღევანდელი გადაცემის ძირცად სასაუბრო თემაზე, გახლავთ ონკოგინეკოლოგიის სიახლეები და ვიდრე სიახლეებზე ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, მიმოვიხილოთ ზოგადად, მე მგონი ასეჯობის არა ბატონო ირაკლი, მიმოვიხილოთ ზოგადად ონკოგინეკოლოგიური პრობლემები. ხო, სახით და მე თანდათან სიახლეებსაც შევაპარებ ჩვენს რადიოსმენელებს, გაუმხელთ უფრო სწორად. მოკლედ ესე, საკმაოდ გავრცელებულია ონკოგინეკოლოგიური პრობლემები, გავრცელებულია ახლა, იყო და სამომავლოდ, არ ვიცი როგორ იქნება ძვირფას რადიო მსმენელებო, მაგრამ ცოტნა იმის შესახებ, თუ როდის უნდა გადავდგათ ნაბიჯები, როდის მიმართოთ ექიმს, აუცილებელია ყველასთვის, ყველა ასაკობრივების ქალბატონებისთვის, ამაში დღეს თქვენ კიდევ ერთხელ დარწმუნდებით. მაგრამ არის, რა თქმა უნდა, უფრო მეტად მგრძნობიარე კატეგორია ქალბატონებისა, რომლებმაც აუცილებლად მეტი ყურადღება უნდა გაამახვილონ და ეს არის ძირითადად პრეკლიმაქსი და კლიმაქტერული პერიოდი, ალბათ, ხო, უფრო ხშირესად. დიახ, სხვადასხვა კატეგორიას. ხო, და ამ კატეგორიებზე თქვენ როგორ სპეციალისტი ვისაუბროთ, მაგრამ მოდით ჯერ პროფილაქტიკაზე ვისაუბროთ. ერთი ორი სიტყვით მიმოვიხილოთ, სად რომელ ორგანოებს, რომ ამ ონკოგინეკოლოგია რას მოიცავს ძირითადად, რაზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ და მე წინასწარი პროფილაქტიკური ზომები და ასე შემდეგ. კი ბატონო, კი ბატონო, ვისაუბროთ, მართლაც ძალიან ვრცელი თემა. საუბარი ბევრი მოგვიწევს, არ ვიცი მოასწრებ თუ არა ყველაფრის განხილვას, მაგრამ ვეცადოთ. ყოველ შემთხვევაში დიახ, და ძირითადი მომენტები და ალბათ პრინციპები ამ პრობლემის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემაა ყველა კონტინენტზე და ყველა ქვეყანაში ონკოლოგია ზოგადად და გინეკოლოგიაში ონკოლოგიური დაავადებები და ვიცით რატომაც, იმიტომ რომ ეს არის მძიმე დაავადება, სერიოზული დიაგნოზია ყოველთვის, რომელიც მოითხოვს მე საკმაოდ დიდ და მძიმე მკურნალობას და ესეც უნდა ვთქვათ, სამწუხაროდ ლეტალობაც მაღალია. ამიტომაც ეს არის დიდი პრობლემა. და ისიც მინდა ვთქვა, ესეც ერთ-ერთი აქსიომაა უკვე, რომ მკურნალობაზე ბევრად ადვილი არის ამ დაავადებების აცილება. ანუ პრევენცია. ისე როგორც ვთქვათ, ნებისმიერ სხვა ორგანოს დაავადებებს. ნებისმიერ სხვა, მაგრამ განსაკუთრებით ონკოლოგია, განსაკუთრებით ონკოლოგია და ონკოგინეკოლოგიაზე რასორდია, ონკოგინეკოლოგია გაცილებით უფრო ადვილია, გაცილებით უფრო მარტივია. წინასწარ ვიცოდეთ, რომ იმ თუ ამ პაციენტს კონკრეტულად ემუქრება რაღაც პრობლემა, ან ის ჯერ არ განვითარდა, მაგრამ მიდის ყველაფერი მისი განვითარებისკენ, ან არის ძალიან პატარა სტადია, ასე ვთქვათ, და ამ სტადიაზე დავიჭიროთ ეს დაავადება და ამ შემთხვევაში ჩვენ თითქმის 100%-ით შეგვიძლია გადავარჩინოთ პაციენტს, ხო? და ამდენად ამის ცოდნა თუ საათ რა ნაბიჯები გადაგეძენს ადამიანს, ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ პრევენციას, როცა საუბრობ პრევენციაზე, ხო, ასეთი დაავადებების, ნუ ონკოგინეკოლოგიაში ალბათ ჩვენ
უნდა განვიხილოთ სამი ძირითადი დაავადება. ეს არის საშულოსნოს, როგორც შეიძლება საშულოსნოს ყელის კიბო, საშულოსნოს ტანის კიბო და საკვერცხის სიმსივნეები, ხო? ეს არის ძირითადი სამი, ეს ტრიადა ონკოლოგიური სიმსივნეების. საქართველოში არა, მაგრამ ძალიან ბევრ ქვეყანაში ამას მიმულია კიდე ზუზუს სიმსივნე, მკერდის ზუზუს კიბო. საქართველოში მამოლოგია ცალკეა გამოყოფილი, მაგრამ ალბათ ამაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს დაავადებაც შედის, ასე ვთქვათ, ქალთა დაავადებაში, ონკოლოგიურ დაავადებაში. აქედან მაგალითად ყელის კიბო და ძუძუს კიბო ძალიან კარგად ექვემდებარება ეგრეთ წოდებულ სკრინინგულ მეთოდებს, გამოკვლევებს. ანუ სკრინინგი რას ნიშნავს? ეს ნიშნავს მასაში გამოკვლევას, მასიურ გამოკვლევას. ანუ ჩვენ პოპულაციაში ვიღებთ, ქალთა პოპულაციაში, ესე იგი ძალიან დიდ სეგმენტს და ყველას უკეთებთ გამოკვლევას. აი ყელის დამოუკიდებლად იმისა, მას რამე ნიშნები აქვს თუ არა? უბრალოდ ნიშნები ყველას. ანუ ნებისმიერ პაციენტს, ნებისმიერ ქალს, ანუ პაციენტზე არ არის აქ საუბარი, ყველა ქალი იტარებს გამოკვლევას. ყელისა ამ შემთხვევაში კეთება პაპ ტესტი, ეს არის ნაცხი ციტოლოგიური, რომელსაც ვიღებთ ყელის არხიდან და კერდის შემთხვევაში კეთება მამოგრაფია. ხო, ანუ ძალიან ახალგაზრდა ქალებს შეუძლია ეხოსკოპია. ეს ორი მეთოდი საშუალებას გვაძლევს აღმოვაჩინოთ აი ამ ჯამთელ ქალებში, მრავალი ქალი ჯამთელი მოვა გაიკეთებს ამ მეთოდს და აღმოვაჩენთ პრობლემას ზოგ ერთში. და პრობლემა როცა აღმოჩენილია, ჩვენ შეგვიძლია მეორე უკვე ამ მეთოდების შემდეგ, ამ სკრინინგ მეთოდების შემდეგ უფრო ღრმა გამოკვლევები ჩავატაროთ, თუ ჩვენ გაგვიჩნდა რაღაც, ასე ვთქვათ, ეჭვი, რომ აქ ჩვენ გვაქვს რაღაც. რომელი უფრო ღრმა გამოკვლევები, რომ ვთქვათ, ბატონოერები? კოლპოსკოპია ყელის შემთხვევაში და საჭიროა ბიოფსია, თავისი ბიოფსიით ან კონიზაციით. და მკერდში ეს იქნება სიტყვაზე ეხოსკოპია დამატებული, ან მე ბიოფსია მკერდიდან იქნება საჭირო, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ მეთოდები ჩვენ შეგვიძლია დავიჭიროთ, ასე ვთქვათ, დავიჭიროთ. თან უნდა ხო. სიტუაცია აღმოაჩინოთ. და თან ეს გამოკვლევის ეს მეთოდი, რაც მეთოდი რაც ორი დაასახლეთ თქვენ, ეს არის პაპ ტესტი ერთ შემთხვევაში, ყელის შემთხვევაში მამოგრაფია, ორივე არის ძალიან მარტივი გასაკეთებელი, ყოველგვარ არაინვაზიური, მარტივი დამსახურება, ეს არის უმთკივნეულო მარტივი იაფი, ანუ შედარებით, ხო, ეს სახელმწიფო აგვარებს ხო მე ამას არის. იაფი არის პერსონისთვის, თორე ზოგადად ჩაბა იაფი არაფერი არ არის. არა, კი, მაგრამ ბიუჯეტისთვის, ბიუჯეტში უნდა რომ გაწვდეს ამას, ეს მნიშვნელოვანია რაღაცა. დროში არ არის გაწელილი და საშუალებას გვაძლევს, ასე ვთქვათ, ეს შევამციროთ აქედან გამომდინარე შეხება. საწუნების ხარისხი საკმაოდ მაღალია ორივე ამ მეთოდის დროს, ხო მართალია? კი ბატონო. სამწუხაროდ ყველა ონკოლოგიური და გინეკოლოგიური პრობლემა არ ექვემდებარება აი ესეთ სკრინინგულ გამოკვლევას, მაგალითად საკვერცხის კიბო. აი საკვერცხის კიბოზე რო საუბრობთ, ჩვენ არ შეგვიძლია სკრინინგი ჩავატაროთ, იმიტომ რომ სკრინინგით ვერ გამოვიკვლევთ ჩვენ ამ ქალთა პოპულაციაში რისკის ჯგუფებს. სკრინინგით აქ სხვა მიდგომებია საჭირო, აქ საჭიროა სიტუაციაზე გამოყოფა თვითონ ქალის ანამნეზიდან გამომდინარე, თავის ისტორიიდან გამომდინარე, რომ ნახოთ არის თუ არა ეს რისკის ჯგუფში. ანუ აქ მემკვიდრეობა აუცილებლად უნდა ვიცოდეთ დედის მხრიდან, დეიდის მხრიდან და ასე შემდეგ, იყო თუ არა ოჯახში ეს პრობლემა. შემდეგ არის თუ არა მაგალითად რამე ნიშნები ეხოსკოპიაზე, ანუ საკვერცხეებზე, მაგალითად კისტა, რამე წარმონაქმნი, ყოველთვის უნდა იწვევდეს ყურადღებას, იპყრობდეს ყურადღებას თვითონ ექიმის და პაციენტის. პაციენტმა უნდა იცოდეს, რომ თუ არის რაღაც გარკვეულ ასაკში უკვე შესული, ის როგორც წესი არის 50 წელს გადაცილებული ქალბატონები და თუ არის წარმონაქმნი საკვერცხეზე, აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ ამას. კი ბატონო. იქ შეიძლება იყოს გასაკეთებელი გარკვეული მარკერები, შეიძლება მეთვალყურეობა უნდა იყოს ეხოსკოპიური, მაგრამ როგორც წესი ჩვენ არ გვიყვარს კისტების გაჩენა და რაღაც წარმონაქმნის გაჩენა საკვერცხეზე აი ამ ასაკში. როგორც წესი პრევენციულად ოპერაციაც კი კეთდება იმისთვის, რომ ეს არ გადაიზარდო შემდეგ ონკოლოგიაში. ასაკი ახსენეთ და კიდევ ერთხელ ვუთხრათ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომელი ასაკია ყველაზე უფრო გზნობი არის ამ დაუშვათ სხვადასხვა პათოლოგიის დროს სხვადასხვა ასაკია. აი მაგალითად საკვერცხის კიბო და საშულოსნოს ტანის კიბო არის უფრო ხანშიშესული პაციენტის, ასე ვთქვათ, პრეროგატივა. და ყელი არის უფრო ახალგაზრდა ქალებში. უფრო ახალგაზრდა ქალი 50 წლამდე
უფრო ყელის პრობლემა, მეტყვის ახალგაზრდა ქალის პრობლემა, ჩვენ ვიცით რომ საშულოსნოს ყელის კიბო უმეტესწილად გამოწვეულია პაპილომა ვირუსით, HPV, Human Papilloma Virus არის მის აბრევიატურა და ზუსტად აი ეს ვირუსი განაპირობებს ყელში ჯერ დისპლაზიას და შემდეგ უკვე ჩამოყალიბებას ონკოლოგიური სიტუაციის. ისიც უნდა ვთქვათ რომ აი ერთი მომენტია კიდე რაც განაპირობებს ძალიან ასეთ დიდ ეფექტს აი ამ გამოკვლევების ყელის კიბო ძალიან ნელა ვითარდება. უბრალოდ ყელის კიბოს სიტუაცია მზადდება ნელა. ანუ დისპლაზია რომ არსებობს სამი წლის განმავლობაში დისპლაზია ვითარდება სადამ ის მივა პირველ სტადიამდე კიბოს. დიახ. ახლა ჩვენ მსმენელი დავკარტა ბატონო ერეკლი, მას მოუსმინო და მე გავაგზავნოთ საუბარი. გისმენთ. ალო? გისმენთ ქალბატონო. აჰა, მოგესალმებით. გამარჯობა. ესე იგი 10-12 წელია მე პოლიპი აღმომაჩნდა და ნუ ანალიზი იყო ნორმალური, არ იყო არაფერ საშიშროება, მაგრამ ერთი ორჯერ კი გავეკეთე ეხო. მაგრამ რა გავაკეთო ხა მოვიკვეთო ეს პოლიპი, იმიტომ რომ საშიში არა მე გადაგვარდება, თუ ვაკონტროლო. ანალიზი აქვს ქალბატონო, რა ანალიზი იყო ნორმალური? თუ კი არა მაქვს სქესობრივი ურთიერთობა, ანუ მეუღლე დააკარგე და ნუ არ ჩემთვის და აპტესტი გაკეთებული მაქვს და შეიძლება ეს ვიმეოროთ და რაღაცას გვეშინოდეს აპტესტის. ეგ იმათ თქვენ დაგისად კითხვა ასეთი, რა ანალიზი გაიკეთეთ და რა შედეგი ანალიზს რა იყო? კითხვა საერთოდ შეიძლება, პოლიპს რა შეიძლება? პოლიპი და ონკოლოგიაში და ანუ პოლიპი მოხსნეს, მოიკვეთა პოლიპი ან ამოიღეთ. ისიც როგორ პოლიპი მოიკვეთე, მაგრამ ძირი მეორეთაც დამჭირდა მოკვეთა და ნუ მე აღარ გადავწყვეტე რომ მომეკვეთა და ანუ გამეორდა პოლიპი და სან პოლიპია საუბარი ალბათ საშუალოსნო სტანშია, ხო? იმენ და ხელზეა პოლიპი? დიახ. და ორჯერ გამეორდა. დიახ. ესე იგი, ანუ მონიციდი პოლიპოზეიც და აქ ალბათ მაინც მისახედია ეს პოლიპი, მეთვალყურეობა აქ არ იქნება მიზანშეწონილი. ანუ საშუალოსნოს ეხლა თუ ხელზე ალბათ არა, მაგრამ ის ნაწილი სადაც არის დაზიანების ზონა, პოლიპი თავისი ფეხით ალბათ ცოტა ფართეთ უნდა მოიკვეთოს. მოიკვეთოს ესე იგი. თვითონ პოლიპი. თვითონ პოლიპი და საშუალოსნო არ არის ხო მოსაკვეთილი? ალბათ არა, ამ შემთხვევაში თუ მარტო პოლიპზე საუბარი არ ამგონია რომ იყოს. მეორე საკითხსაც შეეხება პაპ ტესტი ყველა ქალმა უნდა გაიკეთოს, ანუ თქვენ მიუხედავთ იმისა რომ ასე ვთქვათ მეუღლე ხლა არ ყავს, თქვენ არ ხართ ამიტომ დაცული, ეს არ ნიშნავს იმას რომ თქვენ არ ხართ რისკის ჯგუფში, თქვენ გჭირდებათ პაპ ტესტის გაკეთება, თუ ნორმალური იყო წინა პაპ ტესტი ორჯერ გავიკეთე. კი ბატონო, მესამეთაც უნდა გაიკეთოთ და მთელი თქვენი ცხოვრება ორ წელიწადში ერთხელ უნდა იკეთოთ პაპ ტესტი, თუ ყველაფერი რიგზეა. თუ პაპ ტესტში რაღაც იყო ნანახი, რაღაც პათოლოგია და არ იყო. მაშინ ორ წელიწადში. მაგრამ მე მაინც პოლიპზე იცით რა, ნუ ორჯერ მოვიკვეთე და საკმაოდ რაღაც არასასიამოვნო იყო და ახლა ვაკონტროლო არ ჯობია. პოლიპი არ კონტროლდება. პოლიპი უკვე ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს რაღაც პათოლოგია, ანუ თვითონ პოლიპი წარმოადგენს არასტაბილურ ქსოვილს. რა მოუამას, რა მომენტში გადაგვარდება თუ არა, ჩვენ არ შეგვიძლია ეს თქვა. ანუ აქ მეთვალყურეობა არ არის მიზანშეწონილი პოლიპი. და რა მეთოდით ამოვიკვეთო? იცით ხა მე მიჭეს ასე გითხრათ რა არის ახლა პოლიპი თუ არის გარე და მართლაც ყელაზე მაშინ შეიძლება კონიზაციით გაკეთდეს პატარა ამოკვეთა მეთოდი ალბათ უკვე გასინჯის შემდგომ შეიძლება ახლა ის ხაბარა შეუძლებელი კი რა თქმა უნდა ტელეფონით მეთოდი შეიძლება წარმოუდგენელია დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით და კიდევ ერთი მსვენელი ყავს გისმენთ გამარჯობა გამარჯობა ქალბატონო მოგილოცავთ نيكოლოზოვას დიდი მადლობა მე ფენს რავას დაესწარით აი ხაში შესული ქალბატონისის ასეთი პროექსა დიაგნოზია ხანდაზმული ადენომა საძიო ჯირკვლისა. აი რა საშუალებას ვაპარებ, ისაუბრეთ თუ შეიძლება ამის შესახებ. კარგი, შეგვიძლია თქვა და მე თვითონ მამოლოგი არ ვარ, ასე რომ ეს მაინც და მაინც ჩემი პირდაპირი პროგრამატი არ იქნება, მე შემიძლია გითხრათ რომ აუცილებლად კონსულტაცია საჭირო იქნება მამოლოგი. კი ბატონო. კარგით, ჩვენ მამოლოგიურ პრობლემებს ძალიან ხშირად ვეხებით ბატონო, ერაკლითა გამომდინარე თავის აქტუალობით და თქვენ იცით რომ ქალთა სიმსივნეების პირველ ადგილზე თუ არსებით გასცემა მამოლოგიური არა მხოლოდ საქართველოში, თან სოფლიოში, აქედან გამომდინარე ვეხებით ძალიან ხშირად. მე ხა ჩავინიშნავ ქალ ბატონო თქვენ არ ინერვიულოთ დიაგნოზს როგორც დაისვა და მამოლოგიური გადაცემას აუცილებლად ამ პრობლემას კიდევ ერთ გადაცემას მეუძღვით და მაშინ თუ შეძლებთ დაგვიკავშირდით თუ არ და აგერ
კი ბატონო, ეს ჩამინიშნე და თქვენს მაგერად კითხავს მე დაუშვებ სპეციალისტ, რომელიც მოვა. ახლა კი ბატონო ირაკლი, ბატონო ირაკლი ფასაუბროთ გინეკოლოგიურ პრობლემებზე და ბატონო ირაკლი, სანამ გადავალთ, მე ვიცი რომ 8 და 9 დეკემბერს ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია კიევში, სადაც თქვენც მიიღეთ მონაწილეობა, თქვენ და ქართული ჯგუფი, ხო? თომარტო იყო კოლეგებთან ერთად. ძალიან ბევრ საინტერესო საკითხს შეეხეთ. მოდით თუ გნებავ ჯერ ეს თემა განვიხილოთ და მე ჩამონათვალი გავაკეთოთ კიდევ ერთხელ ეს ჯგუფისა და პირველად ნიშნები, აი შემთხვევაში, ტანის შემთხვევაში და აი რას უნდა მიაქციოს და უშუალოდ ქალბატონმა ყურადღება რომ ჩათვალოს აუცილებლად მისასვლელი არის თუ არა ეს ექიმთან. გინეკოლოგთან. მოდი მაშინ ამით დავიწყოთ ამ სიმპტომატიკით. კარგი, კი ბატონო, სიმპტომატიკით და გადავიდეთ წერე კონფერენციაზე. ეს გავაკეთოთ, იმიტომ რომ სამი ძირითადი სიტუაცია განვიხილოთ. ანუ ერთია ეს საშუალოსნოს ტანის კიბო, რომელიც ვითარდება როგორც თქვით ჩვენ უფრო 50 წელს გადაცილებულ ქალბატონებში ან პრემენსტრუალური პერიოდი. მე მინდა აი ხაზი გაუსვა ერთ სიმპტომს, რომელიც არის ძალიან საყურადღებო ყოველთვის. ეს არის სისხლიანი გამონადენი. იცით რა, ხშირად ყავს ხოლმე პაციენტები, რომელიც მოდიან და აღნიშნავენ, რომ მათ აქვთ ასეთ გამონადენი და საკმაოდ ხანგრძლივია უკვე ეს მათი ისტორია, რამდენიმე თვე, ზოგჯერ ერთი წელიც. მაგრამ არ მიუღწევია ყურადღება, რადგან უნიშნელო იყო. და მოდიან ხოლმე მაშინ, როცა ან ის უკვე შეაწუხებს, იმიტომ რომ არ წდება ფაქტიურად ასეთ გამონადენს, ან ჭარბი ხდება. აი მე მინდა ვთქვა, რომ აქ არც სიჭარბეს, არც რაოდენობას, არც ხანგრძლივობას არ აქვს მნიშვნელობა. პირველივე მომენტიდან როგორც კი გამოჩდება უმნიშვნელო, ის შეიძლება სისხლიანიც არ იყოს, მაგრამ უჩვეულო გამონადენი ქალს იმ შემთხვევაში, როცა ქალბატონია და არის მენოპაუზა, უკვე ანუ დაკარგული აქვს ხო მას ციკლი. ამას პრინციპული მნიშვნელობა აქვს, რომ იყოს მენოპაუზაში ეს მომენტი, ხო? ამ შემთხვევაში, ხო, ეს აუცილებლად და დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს ექიმს. აუცილებლად უნდა გაკეთდეს გამოკვლევები, ეხოსკოპია და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის პირველი სიმპტომი, როგორც წესი იმისა, რომ საშუალოსნოს ღრუში ყალიბდება რაღაც სიტუაცია და შეიძლება ჩვენ გქონდეს საქმე დამწყებ სტადიასთან კიბოს. და ის ის ვთქვათ, რომ აი ამ დროს დასმული დიაგნოზი უკვე გარანტია იმისა, რომ პირველი სტადია, ენდომეტრიუმის კიბოს პირველი სტადია 80%-ზე მეტი ალბათობა განკურნების, ნამდვილი განკურნების და ჩვენ პრობლემა არ გვექნება, ჩვენ მივიღებთ რა თქმა უნდა გარკვეულ ზომებს, მაგრამ ძალიან ეფექტური იქნება ეს ზომა. რაც შეიძლება საკვერცხეს, აქაც ყურადღება უნდა მივაქციოთ ჯერ ერთი უჩვეულო რაღაც სიმპტომებს, ეს არის ტკივილი, მუცლის მომატება მოცულობაში აუცილებლად. სამწუხაროდ ეს არის სიმპტომები, როცა ის სიმპტომატური ხდება და ეს ცოტა მოგვიანებით სტადიებია. პირველ სტადიაზე საკვერცხის საკვერცხის ცოტა უფრო მეტად ვერაგია, უფრო ვერაგია, ამიტომაც არის რომ ნებისმიერ ქალბატონმა უნდა გაიკეთოს წელიწადში ერთხელ მაინც ვიზიტის დროს გინეკოლოგთან თავის გასინჯვა და ეხოსკოპიაც. ანუ ეხოსკოპიაზე ეს ზუსტად საკვერცხის ასპექტი უნდა გამოჩნდეს. თუმცა ესეც სამწუხაროდ არ გვიცავს ჩვენ ბოლომდე, მაგრამ ეს უფრო დაცულები ვარ. ყელს რაც შეეხება, ყელი ექვემდებარება სკრინინგ მეთოდებს, იმიტომ რომ ყელის სიმპტომატიკაც სამწუხაროდ მაშინ როცა იწყება სიმპტომები და პაციენტი რო იგრძნობს რომ ის რაღაც აწუხებს მას, სამწუხაროდ ეს უკვე დაგვიანებული შენ დაგვიანებული იმ თვალსაზრისით რომ შორსწასულია ცოტა უკვე, მაგრამ როგორც კი შეამჩნევ რომ უჩვეულოს ისევ სიზლდენებს, აქ არის აღსანიშნავი კონტაქტური სიზლდენები, ერთ-ერთი კლასიკური სიმპტომია ყელის სიმსივნეების დროს. აუცილებლად და თქვენ როგორ ძანეთ ეს უფრო ახალგაზრდა ასაკში ახალგაზრდა ასაკში ხდება ეს. ამიტომ ყველა ახალგაზრდა ქალს წელიწადში ერთხელ ან წელიწადში ორჯერ, ორ წელიწადში ერთხელ ჭირდება პაპ ტესტი. ერთი წინადადებით შეიძლება აი ამ სკრინინგ მეთოდების დანერგვა საქართველოში ბოლო 10 წლის განმავლობაში უთოთო უფრო მეტი ისე ძალიან დიდი რაღაცა უზარმაზარი მე პირადად საერთოდ ძნელია სტატისტიკურად არ შეიძლება ისაუბრო პირადად აი მე და სტატისტიკა იმიტომ რომ ეს არ იქნება სულ მაგრამ კერძოდ საერთოდ ჩემ პრაქტიკაზე საისახა, იმიტომ რომ ადრე თუ ჩვენ ხედავდით ბევრ შემთხვევას შორსწასულ სიმსივნეებს წელიწადს, ეხლა ბევრად ნაკლებია ასეთი სიმპტომები და პირიქით იმატა პაციენტების რიცხვა, რომელსაც დიაგნოზი აქვს დასმული იმ მომენტამდე, სადამ განვითარდება საშუალოსნოს ყელის კიბო, ანუ დისპლაზიის სტადიაზე, ბევრად უფრო იმატა პაციენტები. და კიდევ ერთი დადებითი მომენტი არის აუცილებლად აღსანიშნავი, რომ თვითონ საზოგადოების შეგნებაც ცოტა სხვაგვარია, ეს დამოკიდებულებაა. კი ბატონო.
ტიმებშიც გავრცელდა ეს იდეა, ჯერ ახლა დღევანდელ დღეს ახლა გინეკოლოგები, ყველა გინეკოლოგი მოიცრა რა არის პაპ ტესტი, ყველა გინეკოლოგი მოიცრა რა არის კოლპოსკოპია, როდის უნდა გამოიყენოს ეს მეთოდები. ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი დამსახურება აი ამ მეთოდების. გარკულწილშიშიც დაძლეულია საზოგადოების ხრიდან, რომ მივიდეს და ჩაიტაროს მაშინ როცა არაფერი არ აწუხებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი, ყველა ქალმა უნდა ჩაიტაროს ეს ტესტი. კარგით. ვიდრე კონფერენციაში ვეხებით ჩვენ მსვენელები და გავშდებ ბატონო ირაკლი და მოუსმინოთ მათ გისმენთ. გისმენთ ბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. თამარ თქვენს და თქვენ ბატონ ირაკლის. გამარჯობა. ცოტა დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა ბატონო. ბრავოს დაიწერი თქვენ. მოკმედი ნიკოლოზის წყალობით იქნებ ყველა გადავრჩეთ. ბატონო ირაკლი. ესე მითხარით ერთი მამოგრაფიაში რომელი ესე იგი გამოკვლევა უფრო არის ნათელი და აუცილებელი, ეს ერთი. მამოლოგიური გამოკვლევებზე ამბობ თქვენ. არ შეიძლება რომ ამ 70 წელს გადაცილებულ ადამიანებს ცოტა გაუხანგრძლივდეთ ეს გამოკვლევა? აჰა. რა მოხდება? რა არის ახლა? ნუ თუ ამდენი იქნება სურველი ამაში რომ ვიღაცა დაუშვან და თქვა 70 წელს გადაცილებული თქვა შენიშნა და უნდა წავიდეს აი ასეთი ასეთ გაუსაზრდელ გომარეობაში და გაჭირვებაში, არ აქვს საშუალება. მადლობთ. მადლობთ ქალბატონო, მესმის თქვენი გულისკივილი და კიდევ ერთი კითხვა გისმენთ. ალო. გისმენთ ქალბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან სპეციფიკურ თემაზე ლაპარაკობთ, იმიტომ რომ გინეკოლოგია და ონკოლოგიას ყველა განიცდის გათხოვილიც და გასათხოვარით ჩვენთან თავისებური ტრადიციებია და სამწუხაროდ ესეთი ხალხი ალბათ არ აქცევს ხშირად შემთხვევაში, მაგრამ ეს მათი საქმეა. მე მინდა ერთი პრობლემა გამოვწიო ჩემ და სამწუხაროდ, რომ აი სკრინინგის ცენტრიდან აგრეთვე სხვა გინეკოლოგებიდან გადის სამედიცინო ინფორმაცია და აი საქართველოში სამედიცინო ეთიკა აი ნოლს ქვევით არის უკვე აი თვალსაზრისით დამთავრებული და მე შემიძლია მოუყვე ეთერს არ დავიკავებ, რომ ადამიანი ექიმებმა სიკვდილამდე მიიყვანეს. ეხლა მე ასეთი კითხვა მაქვს. დაუშვათ სკრინინგი გაიარა ადამიანმა და უთხრეს რომ მიაქციე, ორი წლის შემდეგ გაიკეთე და მან იცის რომ ინფორმაცია გავიდა ამის შესახებ. სად არის ან კანონი? სასჯელი და ერთი პაციენტი თუ გინახეთ საქართველოში, ვინც თავისი უფლებები დაიცვა ამ მიმართულებით. მაპატიეთ რომ ეხლა თქვენ გეკითხებით, მე არ ვიცი თქვენ სად მუშაობთ, მაგრამ აი ესეთი პრობლემა არის საქართველოში. ინფორმაციის დაცულობაზე ბრძანებ თქვენ. დიახ, დიახ, დიახ. მადლობთ ყურადღებისთვის. მადლობა თქვენ და აქ რაღაც ადამიანის უფლებების კენ უხოვდავით და თითქოს ასე. შეიძლება უბრალოდ თქვა რომ პაციენტის ინფორმაცია კანონით არის დაცული. დაცული, მეც ასე ვიცი. ნებისმიერი ექიმი ვალდებულია კანონის წინაშე დაიცვას პაციენტის, ასე ვთქვათ, პაციენტის ყველანაირი იდენტიფიკაცია და ყველა ინფორმაცია, რომელიც შეეხება პაციენტს. ანუ ეს რა თქმა უნდა, არც ერთ ექიმს არ აქვს უფლება გასაჯაროებების ამ ინფორმაციას. ჩვენ ყოველთვის ასეთი ურთიერთობა გვაქვს პაციენტებთან, ვიცით რომ ნებისმიერი პაციენტთან პაციენტი ექიმთან უნდა მივიდეს და ისაუბროს ყველაფერზე აბსოლუტურად, იმისთვის რომ თუმცა ეს პაციენტს და ექიმს შორის რჩება ყოველთვის. მაგრამ უნდა მაგის თქმა მინდოდა ზუსტად ეს რჩება აუცილებლად. ეს არის დაუწერელი კანონი, ქალბატონო. კანონი მოითხოვთ რომ ც არ იყოს კანონი, დაუწერელი კანონი შეიძლება ვთქვა, უწოდოთ ამას, იმიტომ რომ ის რასაც შენ ჩაგაბარებს და გაგანდობს ადამიანი, ეს იმის იქით არ უნდა წავიდეს და მით უმეტეს კანონითაც დაცულია. ხო, დაცულია და თქვენ შეიძლება თქვენი უფლებაც დაიცვათ, თუ ასეთი რამ მოხდა. რაღაც ის რაღაც თქვენ შეგიძლიათ დაიცვათ თქვენი უფლებები. კარგით და რა შეეხება ალბათ მამოლოგიურ კლებებზე იყოს სკრინინგზე, რომელიც 70 წელს ზემოთ არ ფინანსდება. იქით და ჩემინება რო იყოს, მე რა თქმა უნდა გადავწყვეტდი ისე რომ ნუ ეს რა თქმა უნდა ჩვენ არ გვეხება სამწუხარო და ეს საკითხი, ეს არის უფრო ჩვენ არ არაერთხელ სახელმწიფოს პოლიტიკა. იცით ამ შემთხვევაში ვიტყოდი რომ ზოგადად ასე არის მეჩნეული, იმიტომ რომ აღებულია ის კატეგორია მოსახლეობისა, სადაც ყველაზე ხშირია ხოლმე ესეთი შემთხვევები, თუმცა რა თქმა უნდა მე ქალბატონის გულისტკივილს ვიზიარებ რომ რა დააშავა დაუშვათ იგივე 80 წელს ქალბატონმა სიტყვაზე, თუნდაც 72 წელს ქალბატონ რომელსაც პრობლემა შეექმნა ვერ მიდის ექიმთან და არც ის უფასო კვლევები არ აქვს სამწუხაროდ. სკრინინგში ამ შემთხვევაში თუ რამეს გრძნობს ამ სიმპტომს პაციენტი, მან უკვე სკრინინგი აქ არ სჭირდება, მან უნდა მიმართოს პირდაპირ ექიმს და აქ უკვე მე პაციენტი უნდა ჩასვან
პროგრამაში, ხო? რომელიც არსებობს. და ის პროგრამა არსებობს და მუშაობს ნებისმიერ სიტუაციაში და როგორ და რაც უფრო დიდი და მოცული იქნება ეს პროგრამა, ზურფასო რადიო მსვენელებო, მერწმუნე გვერწმუნე, ზოგადად ეკიმის ჩვენც ძალიან ბედნიერები ვიქნებით და ზოგადადაც დღეს ისეთი დღეა მართლაც ფარველი ნიკოლოზი სასწაულმოქმედი და მე მინდა რომ საერთოდაც დაავადებები ამ ქვეყანაზე არ იქნება, ჩვენ ეკიმები მოვახერხებთ და სხვა პროფესიაზე გადავალთ, რაღაცას ვიფიქრებთ, ხო ბატონო? კაი, მე ბატონო ირეკლი შევთანხმდით ამ საქმეს. ეხლა მოდით კიევში თქვენს ვიზიტ. კიევს ხო, კიევს საინტერესო იყო იმით, რომ კიევში შეიკრიბა ასე ვთქვათ სამედიცინო საზოგადოება. ეს იყო ქირურგიული გინეკოლოგიას მიძღვნილი ასე ვთქვათ შეკრება ორი დღე. პირველი დღე იყო ჩვეულებრივი გინეკოლოგია, მეორე ონკოგინეკოლოგია. საერთაშორისო, ანუ სხვადასხვა ქვეყნებიდან იყო წარმოდგენილი სპეციალისტები, ექსპერტები და ჩვენთვის დიდი პატივი იყო, იმიტომ რომ მომიწვიეს როგორც ერთ-ერთი ექსპერტი ამ ასე ვთქვათ კონფერენციაზე, ყრილობაზე. ერთი იყო თეორიული მასალა წარმოდგენილი, ლექცია წავიკითხეთ და მერე იყო ასე ვთქვათ ტრანსლაცია საოპერაციო და ნეგოზე live surgery, როცა ოპერაციას ვასრულებდით და ოპერაციის ტრანსლაცია მიმდინარეობდა დარბაზში, სადაც ისხდნენ ჩვენი სპეციალისტები. შეიძლება ის ითქვას, რომ საქართველოს კარგად იყო ამ შემთხვევაში წარდგენილი ახალი მეთოდებით, საინტერესო მეთოდებით, დიდი ასე ვთქვათ ინტერესი გამოიწვია ჩვენმა სამუშაომ, იმიტომ რომ ჩვენ ვაჩვენეთ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რა მეთოდებით მუშაობთ. ხო და ეს რა თქმა უნდა კარგია, სადღაც საამაყოც არის და გიხარია კიდევაც, რომ ჩვენ შეგვიძლია ასე თანამედროვე ვიმუშაოთ. დავმოვიწოდოთ სხვა ქვეყანაში. ძალიან კარგი. მე წარმატებებს ვისურვებ. წარმატება გქონდა კიევში ამ ხელში. ძალიან კარგი. და თქვენ ახალი მეთოდები ბრძანეთ, მოდით გადავიდეთ უკვე ონკოქირურგიაზე, იმიტომ რომ დრო წინ მიდის და არ დაგჭირს განხილვის. არის ცირკულაკაც ზოგადად ალბათ შევეხებით თემას. საერთოდ ყველაფერი იცვლება მედიცინაში, პროგრესი ქირურგიაშიც, ონკოქირურგიაში და მათ შორის ონკოგინეკოლოგიაში. საერთოდ ძირითადი პრინციპები ახლა ქირურგიის არის დამზოგველობა, იმიტომ რომ აი ეს დამზოგველობა შემოდის საერთოდ ქირურგიაში, იქ სადაც შეიძლება შემოვიტანოთ მეთოდები, რომელიც უფრო ადვილად გადასატანია პაციენტისათვის, ნაკლები დრო ჭირდება აღსადგენი პოსტოპერაციული, ნაკლებ პრობლემას განიცდის პაციენტი, ნაკლები რისკია, ნაკლები ტკივილია და ასე შემდეგ. თვითონ ქირურგიაში და გინეკოლოგიაში დიდი რევოლუცია მოხდა მის შემდეგ, რაც ლაპარასკოპია შემოვიდა. ეს ბოლო 20 წელი, ხო? 30-იც უკვე. და რა თქმა უნდა ონკოგინეკოლოგიაშიც ლაპარასკოპიამ შემოაბიჯა, ასე ვთქვათ, თაკმო თამამად ლაპარასკოპიის ერა დადგა და ჩვენ ფაქტიურად ძალიან ბევრ ოპერაციას ვაკეთებთ ამ მეთოდიკით, რომელიც საშუალებას აი ზუსტად გვაძლევს, იმისა რომ მეორე დღეს პაციენტი უკვე ფეხზე დადგეს და ნაკლები ტკივილი ქონდეს. ეს სერვისი რა თქმა უნდა ტკივილის და სერვისის არაჩვეულებრივია და ნაკლები ინვაზია, მაგრამ ვინაიდან ონკოლოგია მაინც ძალიან ისეთი. რა თქმა უნდა, ძალიან ხშირად გება, ძალიან შენ მეკითხებიან კი, მაგრამ აჯობია აუხსნა და ასე უფრო კარგად დავინახოთ. იცით და ეს მომენტები როგორ არის გათვალისწინებული? ეს მომენტები უკვე არ განიხილება მაგალითად სპეციალისტებში, აი სადაც ჩვენ ვიყავით მაგალითად აი კონფერენციაზეც. იმიტომ რომ დამტკიცდა უკვე ბევრი კვლევა ჩატარებული და სარწმუნოდ დამტკიცდა უკვე ის, რომ ლაპარასკოპიას იგივე ეფექტურობა აქვს ვიდრე ღია ქირურგიას. და რაც ღია ქირურგიას, ანუ ეფექტი იგივე გვაქვს, სამკურნალო ეფექტი, მაგრამ ამავე დროს პაციენტი უფრო უფრო ზოგავთ პაციენტს. კი ბატონო. რა შემთხვევაში არ იყენებ ლაპარასკოპს? აი რა თქმა უნდა, არც ღია ქირურგია არსად წასულა, ღია ქირურგია ისევ ჩვენი იარაღია და ეფექტური იარაღია. არის შემთხვევები, როცა არ ვაკეთებთ ჩვენ მუცელკვეთას სხვადასხვა, მაგალითად საკვერცხლის კიბო დღემდე კეთდება ღია წესით. ღია წესით. არის შემთხვევები, როცა სხვა შემთხვევები, სხვა სიტუაციებში ჩვენ ვერ ვაკეთებთ ლაპარასკოპიას და გვჭირდება მუცელკვეთა. ვიყენებთ ასევე საშოსხლი მიდგომას, მაგალითად ვაგინალური ქირურგიაც ძალიან დამზოგველია ამ შემთხვევაში. გარდა ამისა, პროგრესი მიდის უფრო ტექნიკური და ტექნოლოგიური. ანუ შემოდის, ახლა მე არ საუბრობ დიაგნოსტიკაზე, ახაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი პროგრესია, მაგრამ ქირურგიაზე როცა ვსაუბრობ, მოდის სხვადასხვა ტექნიკური საშუალება, რომელიც აპარატურულ მეთოდებს აპარატებს გამოყენება. ანუ ეს არის მაგალითად ეგრეთ წოდებული ენერგიის წყაროები, ანუ ენერგია, ეს არის ქირურგიაში ის ენერგია, რომელთაც ჩვენ მაგალითად ჭრით ქსოვილს, ხო? ახლა ელექტროდანით უკვე არავის გააკვირვებ, იმიტომ რომ ეს არის კლასიკური უკვე ინსტრუმენტი, მაგრამ სკალპელი, დიახ. და ახლა შემოდის მაგალითად ჩვენ გვაქვს ულტრაბგერითი
წყარო, ანუ ულტრაბგერიათ ულტრაბგერა შეუძლია გაჭრას ქსოვილი, რაც ბევრად უფრო დამზოგველია მაგალითად და საინტერესო წყაროა. ჩვენ გვაქვს სპეციალური დანადგარები, რომელიც პლაზმას გამოყოფს და პლაზმით შეიძლება მუშაობა ქსოვილთან. ესეც ძალიან საინტერესო მეთოდია, იმიტომ რომ რეციდივის საშუალებას ამცირებს, რეციდივის რისკს ამცირებს. ჩვენ გვაქვს საინტერესო დანადგარები უკვე, რომელსაც აი ოპერაციებია, რომელსაც ვაკეთებთ ჩვენ ფაქტურად ზაფის გარეშე, იმიტომ რომ აი ეს დანადგარი, რომელიც ჩვენ გვაქვს ბიპოლარული ეგრეთ წოდებული მაკრატელი, ისე ამუშავებს ქსოვილს და ისე ბეჭდავს, პირდაპირ დაბეჭდავს, ქვია სილინგ, ქვია ინგლისურად, ბეჭდავს აი სიზარმებს, რომ მათ ზაფის დადება არ ჭირდება. ეს დროის ეკონომიაც არის, ეს თვითონ ქსოვილის ეკონომიაც არის, იმიტომ ტკივილი ძალიან ხშირად აი ზაფის დადებიდან მოდის და პაციენტს უკეთებ ფაქტიურად ერთი ზაფი, რომელიც ხურავთ მე ჭრილობას, აი ასე კეთდება ოპერაციები. ასე რომ ბევრი რაღაც არის საინტერესო ამ დარგში ვითარდება და უბრალოდ მე მოხარული ვარ ყოველთვის დემონსტრაციას, რომელზე კოლეგები როცა ჩამოდია მაგალითად საზღვარგარეთიდან განვითარებული ქვეყნიდან, როცა ხედავენ როგორ მუშაობთ, ხედავენ რომ მუშაობთ ზუსტად ისე, როგორც სტანდარტებიც არის მოწინავე ქვეყნებში, ევროპაში, აიღოთ ევროპა, ძალიან განვითარებული მედიცინით, თუმცა რასაცით ამერიკის შეერთებულ შტატებს არანაირი ასე შემდგომ. ნუ ევროპა ყოველთვის უფრო მეტი ხშირად ვახსენებთ ხოლმე, შეიძლება იმიტომ რომ ახლოსა ვარ მათთან და თანაც ინტეგრაცია გვინდა და ნაბიჯებს ვდგავთ. მოკლედ ასე თუ ისე, ესე იგი ყველაფერი ისიახლე, რაც ხდება ევროპაში, არის დანერგილი ჩვენთან, მე ეს ძალიან მიხარია და უფრო მეტად გამ ხარებს, რა თქმა უნდა, რომ ჩვენი კიდევ ერთხელ გამომეორდები ჩვენი ძვირფასი მოსახლეობა და რადიოსმენელები ავად არ ხდებოდნენ, მაგრამ იგივე პრობლემა გვაქვს ჩვენ ექიმებს, ამიტომ ყველა ერთად უნდა გავეხაროთ იმ მიღწევებით, რომელიც სამედიცინო საზოგადოებაში არის, სამედიცინო საქმეში არის ზოგადად, ხო? კარგი, აპარატურაზე ვისაუბრეთ. ეხლა თუ გნებავთ, შევაჯამოთ ეს რამე ხომ არ გნებოდოთ ონკოგინეკოლოგიურ მიმართულებით, თქვა და მე კიდევ ერთი ძალიან გავრცელებული პრობლემა, რაც ეხება გენიტალური პროლაფსი, აი ეს გამ მარტოდ რა არის და გადავიდეთ ამ საქმეზე. კი, ტიპი პატარა რეზუმე რო გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, ამ დიდი თემის. მე მინდა გითხრათ, ბატონებო, რომ კიბოს კურნალობაზე ბევრად უფრო ეფექტური მეთოდი არის პრევენცია, ანუ რო არ მიიყვანოთ პრობლემამდე თავი, თქვენ გჭირდებათ ძალიან მარტივი მეთოდები, რომელიც არსებობს უკვე ჩვენ ქვეყანაში. თქვენ გჭირდებათ გამოკვლევა სისტემატიური ყელის, საშულოსნოს და მკერდის. ეს ყველაფერი თქვენ შეგიძლიათ, ძალიან ბევრს თქვენგან შეგიძლიათ ჩაიტაროთ სკრინინგ ცენტრებში და ეს ძალიან ეფექტური საშუალება იმისათვის, რომ თქვენ ჯანმრთელად მთელი თქვენი ცხოვრება გაატაროთ. და თუ კი გამოჩნდა პირველი ნიშნები, კიდევ ერთხელ გავემეორებ, ანუ სისტემატიკურად. ნუ დაიგვიანებ, ჯობია ტყუილად მიხვიდეთ ექიმთან და არაფერი აღმოაჩინოთ, ბევრად უფრო კარგია, ვიდრე დაგვიანებულად მიხვიდეთ და პრობლემა იყოს უკვე წასული, შეიძლება შორს წასული, შეიძლება არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჯობია. თქვენ ძალიან კონკრეტულად ბძანეთ ტანის შემთხვევაში, პირველი აი მენოპაუზაში სისხლიანი გამონადენი არ აქვს მნიშვნელობა, ბევრი ცოტა ერთჯერადად მოხდა თუ ასე შემდგომ, ეს უკვე ნიშნავს, ეს უკვე არის ანთებული ნატურა იმისთვის, რომ ექიმთან ეს დიაგნოზი არ არის, მე მინდა უთხრა ჩვენს რადიოსმენელს, მაგრამ ეს არის რომლის გამოც ექიმთან უნდა მივიდეს. ძალიან ბევრი რომელიც მოდის აი ასეთი სიმპტომის გამო ჩემთან, მშვიდობით მიდის სახლში მე. კარგი, ყელის შემთხვევაში როგორ არის? ყელის შემთხვევაში აქაც არის სიმპტომატიკა, აქაც ძალიან ხშირად დენებია პირველი სიმპტომი, ან გახანძლივებული დენა მენსტრუაციის დროს, ან ორ ციკლს შორის დენა, ან კონტაქტური დენა და ამ შემთხვევაშიც ნუ დაიგვიანებთ, ეგრევე მიბრძანდით და მიმართეთ ექიმს. კი ბატონო. და თუ რამე გაგახსენდება კიდევ, სამ დასრულდება გადაცემა, კიდევ უთხრათ ჩვენს რადიომსმენელებს, მაგრამ განვიხილოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ეს არის გენიტალური პროლაფსი. ახსნათ რას ნიშნავს ეს და ამასთან ასოცირებული ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ქალბატონების დიდ ნაწილს აწუხებს, ეს არის შარდის შეუკავებლობა, ხომ? დიახ, ნუ გენიტალური პროლაფსი ალბათ დიდი ნაწილი ჩვენს ახლა მსმენელებს ვერ გაიგებს რა არის ეს სამედიცინო, მაგრამ ჩვენ რომ დავარქვათ ამას, ეს ხალხური სახე ესაც მას ქვია საშუალოს დაწევა, ალბათ ყველა მიხვდება, რატომ? იმიტომ რომ ძალიან მართლა ძალიან გავრცელებული პრობლემა. ახაც სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიებია და ყველაზე დიდი გავრცელება ახაც არის ხანდაზმულ პაციენტებში, 50 წელს გადაცილებული. კი ბატონო. და სტატისტიკას როცა უყურებთ, არის
მონაცემები, როცა გარკვეულ ჯგუფებში 30% აღწევს ეს პრობლემა, ანუ თითქმის ყოველ მესამე ქალს ემართება. ახაც მინდა განმარტო, რომ საშვილოსნოს დაწევა არ არის ზუსტი ტერმინი, რომელიც ასახავს ამ სიტუაციას. ხშირად, აი, ჩემი პრაქტიკიდანაც გამომდინარეობდა ხოლმე პაციენტები და მეუბნები, რომ დაწეული აქვს საშვილოსნო, თუმცა საშვილოსნო ზოგჯერ არც არის დაწეული და ან მხოლოდ საშვილოსნო არ არის დაწეული. აქ ხდება მთლიანად მენჯის ორგანოების დაწევა, ანუ ეს არის ძალიან ხშირად ჩარდის ბუშტი, სწორი ნაწლავი, სხვა ნაწლავებიც, წვრილი ნაწლავი შეიძლება იყოს გამოსული ქვევიდან მენჯის ფსკერიდან. რა თქმა უნდა, ეს პრობლემა იწვევს დისკომფორტს, დისფუნქციას სხვადასხვა ორგანოების, შარდის ბუშტის მაგალითად, აქედანაც აი ვითარდება ძალიან ხშირად მიბმულია ამ დაავადებას მეორე პრობლემა, რასაც ჩვენ ეძახით შარდის შეუკავებლობას. სხვადასხვა სახეობის არის სტრესული შეუკავებლობა, არის შარდის ბუშტის არასტაბილური შარდის ბუშტი. და ასეთი პაციენტები, იცით რა, ზოგჯერ ჭირდებათ ოპერაცია, ზოგჯერ ჭირდებათ უბრალოდ მკურნალობა. აქაც ჩვენ განსაზღვრავთ ამას უკვე კონსულტაციის დროს, როცა პაციენტი მობძანდება, ჩვენ გამოვკითხავთ, გამოვიკვლევთ მას და იმ შემთხვევაში, როცა ეს არის ძალიან დიდი დისკომფორტი, ასე ვთქვათ, მიზეზი ასეთი მდგომარეობა, მაშინ პაციენტს უკეთებია ოპერაცია. ოპერაცია, მინდა გითხრათ, საკმაოდ ადვილად გადასატანია, აქაც ჩვენ ვიყენებთ თანამედროვე ტექნოლოგიებს. ორი მიდგომა ძირითადად არსებობს, არის ლაპარასკოპია და არის საშოშვიან ვაგინალური გზა. ვაგინალურ გზას ვიყენებთ უფრო ხანში შესულ პაციენტებისთვის და ლაპარასკოპიას ვიყენებთ უფრო ახალგაზრდა პაციენტებისთვის. ორივე შემთხვევაში პრინციპი თვითონ ოპერაციის ერთი და იგივე, ეს არის სპეციალური ბადის ჩანერგვა. პოლიპროპილენის ბადე, აი ამ ბოჭკოდან მაგალითად ამზადებენ გულის სტენტებს, ან გულის ხელოვნურ სარქლებს. აი ამ ბოჭკოდან იწნება ბადე და ეს ბადე ასრულებს ჰამაკის ფუნქციას მენჯში, ანუ ინერგება მენჯის სიბრტყეში და იჭერს მერე აი ამ დაწეულ ორგანოებს. რაც საკმაოდ ეფექტურია, პრინციპში ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მეთოდია აი ასეთი პათოლოგიის დროს. კი ბატონო. აი ასეთი კითხვა გამიჩნდა, დავუშვათ, შეიძლება ჩვენ რადიოს ფენას გაუჩნდეს, გაიკეთა ერთხელ დავუშვათ ასეთი ოპერაცია, ჩაიდგა ეს ბადე და ყველაფერი წარმატებულად და რამდენი თუ არის დავუშვათ საზღვარი, რომ აი ეს ყველაფერი იმუშავებს 2 წელი 3 4 აი რამდენ ხანს. კი, შეკითხვა, იმიტომ რომ თქვენ როგორც ექიმს ალბათ ხსმენიათ, რომ ძალიან ხშირია რეციდივის ერთად ასეთი ოპერაციის დროს. ზუსტად ამიტომ იყო გამოგონილი ასე თუ შეიძლება ვთქვა ბადე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეს პროლაფსის მკურნალობა ორ პერიოდად გაიყო, ბადემდე და ბადის შემდეგ, იმიტომ რომ როცა ბადეს არ ვიყენებდით, რეციდივი ასეთი პრობლემის იყო ძალიან ხშირი, 50%-ზე მეტი, 70% და ზევით. ანუ უბრალოდ გარკვეული პერიოდი ჭირდებოდა. როგორც წესი 5 წელიწადში თითქმის ყველა ქალბატონს ემართებოდა რეციდივი, თითქმის ყველას. მაშინ როცა ახლა ამ შემთხვევაში ბადე როცა გამოიყენება 5-დან 10%-ამდე მხოლოდ რეციდივი არსებობს. სამწუხაროდ 5-დან 10% ფეროთ უფრო ნაკლები, ვიდრე 50 და ზემოთ. 5-დან ნაკლები, ანუ შემცირდა, ძალიან შემცირდა ბადის, როცა ვიყენებთ ბადის, როცა ვიყენებთ რეციდივი. და პრინციპში ასეთი ოპერაცია, როცა კეთდება, იმ გათვლით კეთდება, რომ მთელი თავის ცხოვრება. ეს როგორც მუდმი პროტეზია, ასე ვთქვათ, მთელი თავის ცხოვრება პაციენტი ატარებს ამ ბადეს და ეფექტიც გათვლილია ასეთი ძალიან ხანგრძლივი. თუ გავითვალისწინებთ, რომ რამდენად შემაწუხებელია და დისკომფორტის მომრგვალი და ზოგადად გამოხავს ადამიანის ყბიდან, როცა არის შარდის შეუკავებლობა, ამ ოპერაციის გამართლება და ამ ბადის აღმოჩენა და ასეთი წარმატებული ოპერაციების უკვე არსებობა, როგორ მნიშვნელოვანია, ამაზე უკვე ლაპარაკეთ კი არ მსხომართალია. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ კი, რა თქმა უნდა, ძალიან ნებისმიერ შემთხვევაში მეთოდია. კი. კარგი მეთოდი, ეფექტური მეთოდია. თუ არსებობს ზღვარი, დაუშვათ ასაკობრივი. ზღვარი არა, იცით რა, როგორც გითხარით, უმეტესწილად ჩვენ ალბათ 3/4 პაციენტების ეს ხანში შესული პაციენტებია, 50 წელს, ზოგჯერ კარგად გადაცილებული, მაგრამ ასეთი პათოლოგია ხდება ახალგაზრდა ქალებში, მაგრამ როგორც წესი ეს არის ახალგაზრდა დედები, იმიტომ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ასეთი პრობლემის ჩამოყალიბებისა არის ტრავმული შობიარობა, დიახ?
ანუ ძიმემ შობიარობა, როცა ჩვენ ტრავმა მოხდა, ტრავმირება მოხდა აი სტრუქტურების, ხო, მენჯის სტრუქტურების. ასე რომ ხვდება ძალიან ახალგაზრდა პაციენტებიც, აი რამდენიმე დღის წინ ჩვენ 22 წლის გოგონას გაუკეთეთ მსგავსი ოპერაცია. და რა იყო რა წინაპირობა, რა შობიარობა? შობიარობა, დიახ, შობიარობა. ანუ შობიარობა იწვევს მენჯის ფსკერის დაზიანებას, ხუნთების და იოგების დაზიანებას და იწვევს აი ასეთი ამოვარდნას. ხო, 22 წლის ასაკში ეს ალბათ შედარებით იშვიათია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იშვიათია, მაგრამ აი ესეთი უკიდურესობები არსებობს ასაკობრივი, ასე რომ ყველა ასაკში შეიძლება განვითარდეს. პრინციპში აქ ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, აქ აქვს მნიშვნელობა იმას აწუხებს თუ არა პაციენტს ეს დაწევა. იმიტომ რომ ძალიან დიდი რიცხვია იმ პაციენტებს, რომელიც მოდიან პროფილაქტიკურად კონსულტაციაზე, იმიტომ რომ მათ უთხრეს, რომ აქ დაწევა, თვითონ ამას ვერ იზნობენ და ასე პაციენტებს ჩვენ ფაქტიურად სახში ვუშვებთ. ჩვენ უნიშნავს რაღაც პატარა მკურნალობას. აი თქვენ ძანეთ რომ არის თერაპიული და რას გულისხმობს? დიახ, ეს გულისხმობს როგორც წესი სპეციალურ ვარჯიშებს. ამას ქვია კეგელის ვარჯიშები, ძალიან მარტივია, ინტერნეტშია ძალიან დიდი მასალა, როგორც ვიდეო, ასევე სურათები, სქემები, აღწერილობა ამ ვარჯიშის, საკმაოდ მარტივია ასეთი ვარჯიშის გაკეთება და ეფექტურია ეს ვარჯიში. ეფექტურია. ეს ეფექტურია, მართალია, ხშირად უნდა ვაკეთო და ფაქტურად წესი უნდა იყოს ეს ცხოვრების, მაგრამ ნუ 5 წუთი რო დაუთმთ ამას დღეში, არ ამგონია რომ იყოს ძალიან ძიმე. კი ბატონო, დაიდა მართლა ძალიან საინტერესო. მე ვფიქრობ რომ უპრიანია ვარჯიშები დაიწყონ ქალბატონებმა მაშინ სანამ რამე ნიშნები გამოუვლინდებათ, ხო? თუმცა როცა ნიშნები აქ დაარაწუხებს ამ ვარჯიშით, ისინი ვერ გააქრობენ პროგრესს, მაგრამ შეაჩერებენ მის პროგრესს. კარგით. ესე იგი შეიძლება ვარჯიშების ინტერნეტიდან ამოყვება და ეფექტური. ძალიან საინტერესო. კეგელის ვარჯიში. კარგით. ეს ინფორმაცია ძალიან საინტერესოა, ძირფას რადიო მსმენელებო კიდევეთ ხელ გავემეორეთ, ესე იგი რა ქვია, კეგელის ვარჯიში. კეგელის ვარჯიში, დიახ. კარგით, აი გეგმა. ასეთი რჩევით შეგიძლიათ რჩევა გამოიყენო და ძირფას რადიო მსმენელებო, მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენს დღევანდელ სტუმარს, ასეთი საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ გვაქვს კიდევ სამი წუთი ბატონო ირაკლი და რამე ხომ არ გნებავთ კიდევ რომ თქვათ აი ამ დიდ თემაზე, როგორც არის ონკოგინეკოლოგია, ქირურგიული მიმართულებებით, თქვით ჩვენ რომ არის ბევრი ახალი მეთოდიკა დანერგილი, მაგრამ ყველაფერი ეს გამოიყენება საქართველოში, ეს არის ყველაზე უფრო მთავარი, ხომ არ არის? დიახ, ალბათ ეს მთავარია და სასიხარულო ის, რომ საქართველო ამ თვალსაზრისით არ არის მოწყვეტილი განვითარებულ სამყაროს. საქართველოსში მიუხედავთ იმისა, რომ საქართველო არ არის მდიდარი ქვეყანა პირდაპირ თქვათ, ხო, და გულახდილად ასე ვთქვათ, საქართველო ახერხებს, საქართველოს სამედიცინო კორპუსი ახერხებს მაინც აი არ ჩამორჩეს თვითონ პროგრესს მედიცინაში და ყველა ან თითქმის ყველა მეთოდიკა შემოიტანოს დროულად და შეთავაზოს ასე ვთქვათ პაციენტებს მიუხედავთ ყველა იმ სიძნელეებისა, რომელიც არსებობს ამ სფეროში. სამედიცინო სფეროში. კი ბატონო, და კიდევ ერთი წინადადება გავაჟღეროთ, რამდენად დაუშვათ ასაკი არის პრეკლიმაქსი, კლიმაქტერული პერიოდი და ისეთი გამოკლება, ექიმთან ვიზიტი რამდენად ხშირად არის საჭირო? ისე გამოკლება გინეკოლოგთან განსაკუთრებით ნებისმიერ ქალ ნებისმიერ ასაკში წელიწადში ერთხელ უნდა განახორციელოს, მაგრამ მინიმუმ წელიწადში ერთხელ, მაგრამ როცა ჩვენ საუბრობთ აი ამ ასაკზე, პრეკლიმაქტერულ ან კლიმაქტერულ, ანუ ეს ქალბატონები არ რომელსაც მოუახლოვდათ მენოპაუზა ან არიან პროცესში მენოპაუზის ჩამოყალიბების, ან ვისაც უკვე ჩამოუყალიბდა ახალ ჩამოყალიბდა, ეს ის პერიოდია ქალის ცხოვრებაში, როცა ორგანიზმში ძალიან დიდი ცვლილებები ხდება და ეს ცვლილებები ასუსტებს ძალიან ბევრ სისტემას ორგანიზმში, იმუნურ სისტემას მათ შორის, და ჩვენ ვიცით რომ ეს ის პერიოდი, კრიტიკული პერიოდია, როცა იქიდან გამომდინარე რომ ეს დიდი ცვლილებებია ორგანიზმში, შეიძლება დასუსტეს ბევრი რამ და მისახედი პერიოდია. ამ პერიოდშია ყველაზე დიდი რისკი მოდის კერდის სიმსივნების განვითარების, ენდომეტრიუმის, გინეკოლოგის, ასე რომ გინეკოლოგის კონსულტაცია ამ შემთხვევაში უნდა იყოს აუცილებელი. გინეკოლოგი, მამოლოგი, თქვენ ძანით რომ უცხოეთში ეს ერთად არის ჩვენთან საცალფეთ, მაგრამ ორივე შემთხვევაში ეს ასე უნდა მოხდეს და ძირფას რადიო მსმენელებო, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი გადაცემის თემას, რომ ასეთ მნიშვნელოვან თემაზე ისაუბრა. საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდა. მე კი შეგახსენებთ, რომ მრავალპროფილური კლინიკის ინოვას ქირურგი, ონკოგინეკოლოგი ბატონი ირაკლი თოდუა იყო გადაცემის სტუმარი. დღეს ამით დავასრულო ძირფას რადიო მსმენელებო, გემშვიდობებით, კარგად ძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.
ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.